ახლა მოვედით დიდ ისე სასამართლოს უკან. ანუ ქუჩა არის სასამართლოს უკან. აქ მთლიანად იმაში იყო, რა ქვია, ბალახებში იყო, გავქიდეთ თავად. ესეც დავსხალით ეს კორპუსი. აი, აქ მხარეც. ვარგები გამოვაჩინოთ. აი ახლა ეს ბალახი კიდე, ეს ბალახი ჩვენი დაგებული არის 3 წლის უკან და მოულელია და ძალიან დიდი ბალახია. აი შუაში კიდე ძალიან დიდი იყო და გავთიბეთ რა და მერე შევიყვანთ თვითონ ბალახის საკრავის და რაღაცა ნინელა გამოსწორდება რა, რამოდენიმე გაკრეჭვა და რაღაც სასუქები ისინი წამლები და გამოსწორდება რა. მეტყვით აი ესეთი სიტუაცია რა. აქ ძალიან მძიმე, მაგრამ გამოვახსენოთ ეს უკვე კოინდარი უკვე დაპურებულია. აი შეხედეთ. კოინდარი უკვე დაპურებულია. აქტიურად აღარ არის რა. დროებით.